მე რომ მამაჩემი მახსენდება, აი ძალიან პოზიტიურად რა, იმიტომ რომ მამაჩემმა ერთი უაზროდ უყვარდა ფეხბურთი. იმიტომ კი არა მე გავხდი მე ფეხბურთელი. ჩემამდე ფაქტიურად მაგან მიმაჩვია მე 6-7 წლის ვიყავი რომ დავყავდი უკვე დინამო სტადიონზე. იმიტომ მე იყო გაფრენილი მესხისტი რა. მართლა გეუბნები, აი ოღონდ ხანდახან ახლა სტადიონზე თქვა ტელევიზორში უყურებდით სახში რა. და მაშინ როგორ იყო, იცი? ეგ ხო იყო მარცხენა ფლანგზე. მარცხენა ნახევარმცველი იყო შოთა იამანიძე. ეგ გუნდის კაპიტანი იყო და ძალიან დიდი ავტორიტეტი, მაგრამ შოთას რო ქონდა ბურთი ეგრევე ყვირო და ბიშას მიეს. აი ერთი წამით რო დაეგვიანებია, всё ეს იამანიძე იყო მკვდარი მაგის იმაში. აი ესეთი ფანატი იყო, ესე გიждდებოდა ამ მესხზე და ყოველ თამაშზე არ ვიცი, საიდან ჩალიჩობდა ამ ბილეთს. ერთი ბილეთი ქონდა, ესე იგი, მაშინ ძველი დინამო სტადიონი იყო, თქვენ ახლა არ გახსოვთ, ეგ მაგარი სტადიონი იყო სხვათა შორის. ვიდეო კადრებიდან მინახავს და ის ხო, აი ძალიან ახლა მე ხო დავდიოდი და მახსოვს, რომ აი ამაზე ნაკლები სტადიონი არ იყო ნამდვილად რა, აი ისტორიული ძალიან მაგარი სტადიონი, მაგარი სექტორები და მამაჩემს ქონდა აღმოსავლეთზე მარცხენა ფლანგზე ქონდა ბილეთი ბიშასთან და ნუ იქ უკვე დავყავდი კალათში უჯდებოდი და იქიდან უყურებდი და ნუ გასაგებია რომ პირველი შტაბ-ეშცილება მამაჩემის ხრიდან იყო მიშა მესხზე რა. გიждდებოდა რა, უბრალოდ გიждდებოდა და რა თქმა უნდა, ეხლა მეც ძალიან რო დაინახა, ეხლა მე ხო სანამ გითხარი რომ გვიან მივედი ხო სკოლაში, ეხლა დადიან უკვე 6 წლიდან, 7 წლიდან, 8 წლიდან ბავშვები. მე ვიყავი 11 წლის რომ მივედი ეგ დღევანდელი იმითი და მაშინაც გვიან იყო, იმიტომ რომ რაც უფრო ადრე მივა ბავშვი, რაც უფრო მეტი კონტაქტია, გულთან სწორი კონტაქტი. ანუ კენწლას უფრო ადრე ისწავლიდი, გაჩერება, დარტყმის ის, აი როგორ უნდა დაარტყა სწორი დარტყმა, როგორ უნდა მოჭრილი, ამას გვასწავლიდნენ სკოლაში და ბავშვების მაგარი დირექტორი იყო ბატონი გრიშა გაგუა, რომელიც თვითონ გვანახებდა, რომ აი მოჭრილი ესე უნდა დაარტყა, სხვა დარტყმა აქიდან ესე უნდა გააჩერო და ესე შემდეგ რა. და მამაჩემი შემიყვარა, ესე ვთქვათ, მე დავყავდი სტადიონზე, ვარჯიშებზე და ნუ ეხლა ნდობა ქონდა, ეხლა იცით რა არის, ბავშვს თუ აქვს რაღაც მიზანი, ხო? და იმ მიზანს მისდევს არა, ძალიან ადვილია მაგ ბავშვთან კომუნიკაცია და კონტროლი და ყველაფერი. აი მე ბავშვობიდან მქონდა მიზანი, რომ უნდა გავხდე ფეხბურთელი. ეხლა გარანტიას არავინ არ გაძლევდა, მაგრამ ჩემ თავთან ამას ვლაპარაკობდი, რომ უნდა გავხდე, მით უმეტეს მყავდა ესეთი კუმირები, როგორც სლავა და მიშა და აი ეგეთი ტიპი უნდა გავხდე რა.